საუკეთესო ნებისმიერი ჩემო კარგი ბო გამოჩნდა როგორც იქნა დიდი ხანია ვიდეო არ დამიდია, არ დამიდევს თუნდაც როგორც არის სტორიც იყოს მოკლედ. ну თუ ვინმე საინტერესებს ახლა დავშვა და ან ნაშრომები რომ ვერ შეამჩნია რომ ცოტა არის ყოს გაუჩინებელი ვიყავი, მაგრამ ну ვინ შეამჩნია რომ გაუჩინარდი და რაღაც საინტერესოს რატო მოკლედ ვიტყვი რომ უბრალოდ ცუდათ ვიყავი, თან ცოტა არა კარგად ცუდათ ვიყავი პრაქტიკულად ერთკვი რა, ну არაფერს თავი არ მქონდა. ესე რომ ну მოკლედ ახლა გადაიარა შაუმა და მძიმე დღეებმა და დაუბრუნდით რა თქმა უნდა და ახლა ჩვენ გვაქვს ისევ WW2K17 და ორი მანდილოსანი მარცხნი შეუდარებელი პეიჯი და მარჯვნივ უდრალმაზე სი ალექსა ბლისი და ვნახოთ ახლა რა იქნება მეგობრებო ვინ მოიგებს. დიახ, აი. და გამოდის ჩვენი შეუდარებელი პეიჯი, გამოდის შეუდარებელი პეიჯი. უნდა ვთქვა, რომ პეიჯი ცოტა არ იყოს არ გავს ნამდვილ პეიჯის. ეს ამანდა იკნავლა? კარგი იყო. ეფექტური გამოსვლა. ნახოთ რა შემოგთავაზებს მოწინააღმდეგე. Ulla mazesi Alexa Blessi. And her opponent from Columbus, Ohio, Alexa Bliss. Well, the build-up over the last few weeks, this match is guaranteed to not disappoint. You know, Cole, this could go down in the record books as an instant classic. If you think it's hot outside, just wait for the opening bell. This one's going to be blistering. Маша, се мегобребо, да дайцо. Дайцо პირველი რაუნდი. Ох, შენ დედა ვატირემე. Опа, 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 опа. ეს შემეშალა, შემეშალა. RT. მოვასარი, მოვასარი. დაერხა. ოღა გენაცვალე. ოი, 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 ოი. ოი, ოი. ო, ო, ალექსა, ალექსა, ეს არ უნდა ქნა ალექსა. მიში ალექსა შენ. აი, გრემ შენერის როლა. უხ შენ გენაცვალე. არა, არა, სად? აუ, პოპ, პოპ, პოპ. კარგი იყო. შენიერი მუხლი ვაჭამეთ ნიკაპში. მოვნახოთ. ოპა, შენიერია. ო, და კაი პრესი. ო, ალექსა, ალექსა, ალექსა აღარ ხუმრობს. ჰა, ეგეთები არ იყოს. ო,
ამეთქი. ამეთქი. ой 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 page ყურადღებით page ყურადღებით ყოჩახ page კარგი იყო კარგი იყო წამოვაგორეთ პინი აა რა ამას ესე უცებას გაუკეთებ პინს ეგრე ურა მოს ჩანთა ოპ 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 ო ო ო რას ვიპირებ კაი ეხლა კაი ალექსი ეხლა არ აქვს ხვენია პეიჯ პეიჯ ადეკი პეიჯ ადეკი ოხ შეიძლება ო ო ო ო ო ო ო ო რას ვერჩოდი საცოდა 30 საჯისტე Sagol Sagol She's having a hard time getting back to her feet after that. Hey, რას ველოდებით? She's on an absolute tear right now. Oh, oh. Ну, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ოჩინ დედავატირე ძალიან ძალიან მეტკინა ძალიან ფოტაჟორის მე უფრო ვაგებ ჩვენში დარჩეს და ჩვენში დარჩეს და მე უფრო ვაგებ ბიჭო კიდე დავაგვიანე ჩემ აი ხომ მოასარი მოასარი დაერხა ო რა кай რა кай მუხლი იყო ეს She's putting the entire Divas roster on notice here. Ади, ади, ади. Вау! У იოლი გამარჯვება მეგობრებო, იოლი გამარჯვება. ეს არ ვიცი რის ბრალია და როგორ მოხდა ეს ყველაფერი შემოკარგებო. შეიძლება ითქვას გვაჩუკა ალექსა ბლისმა მატჩი. მაგრამ აი აქ გაამართლა რა თქმა უნდა. მერვე თვლაზე რომ დავახტით და მეცხრეზე შემოვედით. მან დააგვიანა შემოსვლა. Diach, diach, Paige ma mogu Alexas. Washen genatsvale ra karga chkhivi kha. Jigar, jigar. Okay. Ekha chven ratkomda ert rematchs kide gavaketebt, uprostorad ალექსა ბლისთან არა, შეიძლება უკვე სხვასთან გავაკეთოთ, მოდით ესე ჯობია ალბათ. ან დაიცით რა მეგობრებო, მე გადავიფიქრე, მოდი მივცეთ კიდე ერთი შანსი ალექსას. ერთი შანსი კიდე მივცეთ ალექსას, ოშენ გენაცვალე. ვაი მე Опа. Опейджи, кай. Кай гониери джигари. Ошенгенац.
of singles action. Paige is among the absolute best in that Divas locker room, and that's an undeniable fact. In fact, I dare somebody to tell me otherwise. Oba, oba, oba. This roster of today is stacked with talent the WWE has not seen in... Oh, schön hier die Gaguketa. Chikara, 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 chikara. Paige, Paige. Daguachteba, daguachteba, Paige. Why me chemi ragami keta? Ekhla mega uketeb, ekhla ukure, oba. Ay gre. Ushengena tsvale, shengena tsvale mshenieri iqo. Oba damijia, damijia. Oh. Gavek etit. Davagret. Kargi iqo. Wah, chemi. Egari, kargi iqo. Kargi iqo. Kide etkina. Kargia. Oh, midi midi. Zuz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 
აი რა საკაიფოთ. ოპა, ოპა, ოპა. კაი, ჰა. გაიხაროს მაგანაც. ვითომ რამე შეუძლია. ოი, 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 ოი. საღოლ. საღოლ ალექსა. საღოლ ალექსა, მაგრამ ეხა ჩვენ აი გარი. ვერა, ვერაფერიც ვერ არის. რა თქმა უნდა. აი ალექსა გოგო. რისი იმედია ალექსა. გავეკეცი. ოშენგენაცვალ. ოპა, დამიჭირა, დამიჭირა, დამიჭირა. პეიჯი, პეიჯი ადექი, ადექი უნდა დაგვახტეს. პეიჯი ადექი დაგვახტება. ეგრე შენიერი იყო. აბა ნახოთ ახლა გამერამე თუ გამოგვივა სიგნატურა. აბა ეგარი წავიდა. ოხ შენგენაცვალე, შენგენაცვალე. შენგენაცვალე და პინი. და პინ არა. არ გამოგვივიდა. კიდე ერთი პინი. კიდე ერთი. აბა ნახოთ. ოპა, არა. ჯერადრია, ჯერადრია. მაგრამ პრინციპში 1-2 დაგდება კიდე უნდა ჩვენ ალექსას და ე. უშენ დავატირე მე. ერთი თავი, ორი თავი, სამი თავი. პინი? აა, არ გამოვიდა.
Oh. Tak bercerai, Vera. Hametki. Pek sekarang usia gue berkhidmat. Kargi ko. Ini signatura. Opa. Apa? Oh, dama reversa. Tawa guianit, magram, egara peri. Visukete, bego finishersa. Oh, kaim şeyneri kartul içi da o bisikletit. Tak, все. Finisheri, წავიდა finisheri იქნება ახლა. Wow. Egari. Erti. Ore. Sami. Aba. I can't believe everything that's transpired this far. It's been so physical. You're right about that, Cole. This has been an all-out war. Erti tavi. Ori tavi. Sami tavi. Daupinot tu gera daupinot. I can't believe everything that's transpired this far. It's been so physical. You're right about that, Cole. This has been an all-out war. Ах, чеми. Არიყო თუ ლეითი, ბიჭო, სწორად დროს, კაი დროს გავაკეთე. Unda damepina. Dapini. Midi, tsavi dapini, pini. Wa, nakheto. Pini. Agar unda sheedlos. Kide gameksa, chemi sagol. Kargia. There doesn't seem to be any slowing her down there. Wow. Nachher gaguiket, ha. Opa. She needs to find a way to turn things around fast. Well, she's certainly in a bad way. But can she come back from? That's the big question. Midi Ertiz. Egari da pini. Sio, chemia. Alexa chemia. Guardare Alexa chemia. Pini. Atsekhla khar chemia Alexa chemia. Alexa chemia. Wah, bicho. Signatura. Kai. Tsavida. Aba tsavida. Will this be it?
Kamekca. Kargi, bicho, rá. Oh, čemi. Radon ezem qavda miqvanili to da Oh, chemi guy. Wait. Too late, oh, chemi. Ekhla arari too late. Oh, chemi. Why? Oh, მოწმინდა სახი. ჩემი სახით მოწმინდა რინგი. Finisher is რომ მოვიდა, всё. Წავიდა, 1-2 და Опа! О, рада ванарцхе თავი. Пини. Эгари, всё. Сио мови гет არის, მაგრები ვართ. ძალიან დაძაბული ბრძოლა იყო ეს მეორე, მაგრამ ჩვენ მაინც მოვიგეთ მეგობრებო. ვულოცავთ პეიჯის წინვალე გამარჯვებას დაძაბული ბრძოლაში და მე კი გემშვიდობები თქვენ და ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს შემდეგ მატჩებში. კარგად გზანდებოდეთ, ნახვამდის მეგობრებო. Such a force to be reckoned with here in the WWE. And the crowd here tonight still in awe over that great